Nondi. Is okay, nearly. Saqmaud akhalgazrdulia. I'll be the last one standing, two hands in the air, I'm a champion. You'll be looking up at me when it's over. I live for the და გორში მიმდინარე სეზონის სტარტზე ნამლაშვილი და გაგნიძე დაწინაურდნენ 19 წელიწადთა ნაკრების წევრები დაწინაურდნენ აქ ხელი თამაშს აფიქსირებს მატჩის თავი არბიტრი და 11 მეტრიანი დაინიშნა როგორც ჩანს გვერდმა არბიტრმა უკანახა იმიტომ ამას ვარაუდობ იმიტომ რომ თავიდანვე არ ყოფილა რეფერისგან ამაზე აპელირება მაგრამ ამას ახლა მიასახარის ხომ მნიშვნელობა აქვს Chance, კი ბატონო არის ხელი თამაში ნამდვილად ლეკვთაძისგან არის ხელი თამაში I'm soldier yeah I'm a fighter like Rocky put your flag on your back like Ali კაპო ვერდეული დუელი საქართველოს კრისტალ ბეთ ელიგაში დარტყმა და აქაც მთლად ცენტრში არა მაგრამ უფრო ცენტრისკენ დაოდნა მარჯვნივ იყო დარტყმული 1-1 გაათანაბრა ანგარიში Goris Dilan Bakar Mirtskhulavaze Bakar Mirtskhulavastan ortabzolis dros Mirakli Lekutadze Burse khelit itamasha ise saintaresoa ratom darcha Mirtskhulavas Mirakli Lekutadze sameurveod amas es chveni sakme tsudinatkva mikneba chveni gansajeli